Radgan interesi didia, dreidan vicrep videoebis cikls, romlebshits planetis qvelaze saintereso tsotskhali organizmebis shesakheb mogitkhrobt. Serias Afrikisa da Australiis kontinentebis qvelaze mrisxane gvelebis aghtserit davicrep. Afrikuli shavi mambats da Australiuri taipanebits erti da igive ojakhs ekutnian, romlshits svatashoris kobrebits shedian. Ხშირად ვჯობენ თუ რომელი გველია უფრო საშიში ადამიანისთვის. Მოდით ამისთვის მათი მახასიათებლები განვიხილოთ. Შავმამბას აგრესიულ გველად თვლიან, რომელიც გაუფრთხილებლად ესხმის ხოლმე თავს ადამიანს. Sinamduleshi ki igi isave rogorc nebismieri gveli adamians rogorc sakvebs ar ganikhilavs da kholod mashines khmis tavs rotsa ukan dasakhevi gza mochrili aqs. Mamba tavdatsvisas kobrasavit sxeulis tsina natsils zemots tsevs. Da sisinit agebineps adamians, rom tavdasxmistvis mzadaa. Mambas spiri zghru shavi aqs da akedan modis misi sakhelits. Sanapiros taipanits gaurbis adamians, tumtsa igi gamoval situatsieshi aktivurat itsavs tavs. Zomebi. Shavi mamba shxamian gvelebs shoris zomit meorea, mis natesav samepo kobras shemdeg. Mamba sashualo zoma 3 metramdea, tumtsa tsnobilia 4.5 metris sigdzis gvelebits. Sanapiros taipani odnav chamouvardeba mambas zomebshi. Misi maksimaluri sigrdze 3 metramdea. Sisrap. Am parametrebshi orive gvelis monatsemebi titkmis ertnaeria. Shavi mamba zalyan strap gvelat ituleba. Mas shesabamis zedapirze 20 km saatshi sisrapit mozdraoba sheuzlia. Ez chota ar aris. Gansakutrebuli elvisebuli sisrapit igi tavs eskhmis mskhvelts. Martalia sanapiros taipani katsilebit zantad gamoiqureba, tumtsa sashishroebisas isit sakmaot srapat gadaadgildeba. Ასევე ძალიან სწრაფია იგი თავდასხმის მომენტში. Შხამი. ტაიპანის შხამი ნეიროტოქსინებისგან შედგება. Ანუ ის თრგუნავს ნერვულ უჯრედებს შორის სიგნალის გადაცემას. Мамბა რამდენჯერმე კბენს სხვერპლს. Შხამი ისეთი შემადგენლობისაა, რომ ადამიანი თითქმის ვერ გძნობს ნაკბენს. Და მხოლოდ ცოტა ხნის შემდეგ, როცა გონება ებინდება, ხვდება, რომ მამბამ მის სხეულში მოკტინებელი ტოქსინი შეუშვა. Სანამ შრატს გამოიგონებდნენ, სიკტილიანობის პროცენტი ძალიან მაღალი იყო.
ტაიპანის შხამი გარდა ძლიერი ნეიროტოქსინისა სისხლის შემადედებელ კომპონენტსაც შეიცავს. დაგესილ ადამიანს ეწყება სუნთქვის პრობლემები. მისი ზარღვებში წარმოიქმნება მრავლობითი თრომბები, რაც სისხლის მიმოქცევას აფერხებს. სისხლი მუქფერს იღებს. თუ შრატი სწრაფად არ მიეწოდა, ადამიანი იღუპება. ტაიპანის შხამი სამნახევარჯერ უფრო მომაკვდინებელია ვიდრე შავი მამბასი. ასევე იგი სამნახევარჯერ მეტ შხამს გამოიმუშავებს ვიდრე მამბა. ორივე გველს ხშირად იჭერენ ჰერპეტოლოგები მათგან შხამის მისაღებად. მისგან მზადდება როგორც დაგესვლის საწინააღმდეგო შრატი, ასევე სხვადასხვა სახის ძვირფასი სამკურნალო პრეპარატები. ითვლება, რომ შავი მამბას დაჭერა გაცილებით ძნელია მისი სისწრაფის და სიძლიერის გამო. თუმცა არც ტაიპანია ჯაბანი, ერთი არასწორი მოძრაობა და დამჭერი თვით გადაიქცევა დაჭერილად. დასკვნის სახით შეიძლება ვთქვათ, რომ შავი მამბა ოდნავ უგებს ტაიპანს ზომით და სისწრაფით. თუმცა ტაიპანი შხამის სიძლიერით ჯაბნის მამბას. ეს ორი გველი ბუნებაში არსად იკვეთება. როგორც ვთქვით, მამბა აფრიკაში, ხოლო ტაიპანი ავსტრალიაში ბინადრობს. და ბოლოს, გამოიწერეთ არხი, დასვით ლაიკები, დაწერეთ კომენტარები, გადააზიარეთ ეს ვიდეო სოციალურ ქსელებში, მომავალში კი ბევრი ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ. მომავალ შეხვედრამდე.